მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს თქვენთვის საყვარელი ოშო ძენ ტაროს საჯარო გაშლა. ასეთ თემაზე ეს ინფორმაცია გაგაოცებთ. ჩაუჯექით ვიდეოს. ნახოთ აბა რა მხრივ გაგაოცებთ თქვენ ეს ინფორმაცია, რა ინფორმაცია წამოვა ეხლა რამდენიმე წუთში ოშო ძენ ტაროსაგან. დარჩით ვიდეოზე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ტაროს შეუძლია ადამიანის დაპროგრამება და დაპროგრამდით კარგად პოზიტიურად, რომ თქვენს მომავალშიც პოზიტიური მოვლენები მოხდეს. ეს ინფორმაცია გაგაოცებთ. აი ასეთი სათაურით იქნება ეს ვიდეო. ნახოთ აბა როგორ გაგაოცებთ ეს ინფორმაცია. ასე გავაკეთოთ. ესე და შუიდან ამოვიღოთ. რის თქმას ცდილობენ გარდაცვლილთა სულები? ისინი აგვირდებიან თქვენს ცხოვრებას, რაღაცაზე წუხან, რაღაცაზე ფიქრობენ, თქვენთვის ლოცულობენ, მაგრამ თქვენ ნაკლებად გახსოვთ ისინი. სანთელს რატომ არ ანთებთ მათი სახელის მოსაგონებლად, მათი სულების ნათელში სამყოფად? რატომ არ ლოცულობთ თქვენ? ისინი დარდობენ თქვენზე. მოიხსენეთ მათი სულები, გახსოვდეთ, რომ ისინი არსებობენ, ოღონდაც სხვა განზომილებიდან გვიყურებენ ჩვენ და ჩვენზე ზრუნავენ ასეთნაირად. რაღაცა გაფრთხილების სახით, რაღაცას გაფრთხილებენ ეს ადამიანები. ამოვიდა კარმული არკანი. თქვენი მყოფებით რაღაც ისეთ ჩიხურ მდგომარეობაში, როცა იმის იქით უკვე გზას ვერ ხედავთ. ნახოთ აბა როგორი ჩიხია ეს, რა ჩიხია, რა სახის არის, რა არის. და რასთან დაკავშირებს? რვიანი ადამიანი, რომელიც შეეჩეხება რაღაცა პრობლემას. ყველაფერს აცნობიერებთ, ყველაფერი იცით უკვე. რა როგორ იქნება, რა მოხდა, რა არის, ეხლა რა სიტუაციაში ხართ, აცნობიერებთ. როგორც მაყურებელი უყურებს სცენაზე მსახიობების თამაშს, აი ისე აცნობიერებთ თქვენ ყველაფერს, თქვენს ცხოვრებას, იმ მოვლენებს, რატომ მოხდა, რანაირად მოხდა, რისთვის მოხდა და თქვენთვის რა მოუტანია აი ამ ცვლილებებს. თქვენ უნდა გაუშვათ ეს წარსულში, აქ ჩანს პირდაპირ მითითება, რომ გაუშვით წარსულში, ეს უნდა გაუშვათ. ფაქტიურად ეს არის წარსული უკვე. ფაქტიურად არის წარსული, მაგრამ რა ვუყოთ მოგონებებს, რომ მთლიანად ამ მოგონებებში ხართ, თქვენ ამ წარსულის ფიქრებში და ეს ფიქრები არ არის ისეთი სუფთა. სუფთა ფიქრები რომ ყოფილიყო, მაშინ აქ ფერები იქნებოდა უფრო კამკამა, უფრო გამჭვირვალე, უფრო კარგი. მაგრამ მე მგონი ხედავთ, როგორი მრუმე, რაღაცნაირი რუხი ფერებია, ხო? რუხი. ასე ვთქვათ, დაბინძურებულია ნეგატიური ენერგიებით. თქვენი აზრები, თქვენი ფიქრები, განთავისუფლდით ამ ფიქრებისგან. რატომ ხედავთ თქვენ ყველაფერს ცუც, ყველაფერ მტკივნეულს, რატო იხსენებთ თქვენ წარსულიდან? გაიხსენეთ კარგი, არაფერი არ გაქვთ გასახსენებელი კარგი? არაფერი? ეს ხო არ არსებობს, ეს ხო გამორიცხულია. საქმე იმაშია, რომ ცუდი ყოველთვის უფრო გამახსოვრებს თავს. აი იმიტომ გვახსენდება ჩვენ ცუდი, მტკივნეულად. ტკივილს გვაყენებს ჩვენ ცუდი მოვლენები. მოდით ნახოთ ეხლა ამ ცუდი მოვლენებს თავი დავანებოთ. მოდით წავიდეს, ხო, წავიდეს. ესე იგი, რაც არის დაკავშირებული წარსულთან, ესე იგი, ვსაუბრობთ ჩვენ
ასე თემაზე ეს ინფორმაცია გაგაოცებთ. მივიდით ახლა იქამდე, მივდივართ ნელ-ნელა, რა ინფორმაცია ასეთი, რას თქვენ გაგაოცებთ. გაგაოცებთ, ანუ ესე იგი საუბარი გვაქვს ჩვენ უკვე მომავალზე, რომელიც მოდის თქვენკენ. ნახოთ, თქვენს მომავალს როგორ ხედავს? თქვენს მომავალს როგორ ხედავს? გაინტერესებთ რა კარტია ან კი ბატონო? პოლიტიკა. ეს არის პიროვნება ან სიტუაცია, რომელიც მახრჩობელა გველივით არის თქვენზე შემოხვეული და არ გაძლევთ საშუალებას, რომ გაინძრეთ, რაღაც თავისუფლად იფიქროთ რაღაცაზე. აი რაღაც ეს ფიქრები გიტრიალებთ თავში, გიტრიალებთ. შეიძლება ეს იყოს ფიქრები, შეიძლება იყოს ეს ადამიანი, კონკრეტული პიროვნება, ან შეიძლება იყოს რაღაცა სიტუაცია, რომელშიც თქვენ იმყოფებით. რომელიც მახრჩობელა გველივით, აი არ გიშვებთ, იცით, არ გიშვებთ და თან იმასაც გრძნობთ, რომ თქვენი იყოფნა აი იმ სიტუაციაში, თუნდაც იმ ფიქრებთან, აღარ არის საჭირო თქვენი იყოფნა, უნდა გახვიდეთ. ნახოთ, რას იცავთ ამ სიტუაციაში. ნახოთ, რას იცავთ ამ სიტუაციაში. არ ვიცი ახლა ტაროს არკანების მერე გადაწყვეტთ ამას, თუ უკვე მისული ხართ ამ შეგნებამდე. ეს არის სიბრძნე, რომელიც უკვე თქვენ გაგაჩნიათ. ეს არის სიბრძნე, მოდის ღვთის მადლი, ჭკუა, გონება, გამოცდილება, როგორ უნდა მოიქცეთ ამ სიტუაციიდან, სიტუაციაში. ნახოთ, როგორ უნდა მოიქცეთ და რას აკეთებთ თქვენ. რა თქმა უნდა, მშვენიერია, წარსულში. ეს არის საერთოდ მთვარე, ზოგადად ტაროში არის წარსული, წარსულთან მოიაზრება. ეს არის ფიქრები, წარსული, ფიქრები წარსულზე და ასე შემდეგ. აქ არის, აქ ჩანს ფიგურა, რომელიც წარსულში უშვებს, აი ამ თავის მტკივნეულ, რაც გადახდენია ხო ცხოვრებაში ამ ყველაფერს. და ნახეთ, ეს ადამიანი არის დაკავებული შემოქმედებითად, საქმით, კარიერით, რაღაც კრეატიულობით, რაღაცა იდეებით. ეს არის პირველი მკურნალი ადამიანის სულის, რომ ის უნდა იყოს საქმით დაკავებული, თუ მინდათ რომ განთავისუფლდეთ უარყოფითად, აი ამ რაღაცა ძალიან ესეთი მწველი ფიქრებისგან, გესმით, რომელიც აი თითქოს ადამიანს აღჭობს რაღაცნაირად. აი როგორც ზუსტად აი აქ ჩანს, ეხვევა ადამიანს და იძირავს ჭაობში. აქ ჩანს სამი ციფრი, სამი, მესამე არკანია ეს. სამი კი არის ყველაფრის ახალი დამწყები. დაწყება ახალი, თქვენ ცხოვრებაში იწყება რაღაც ახალი პერიოდი, ახალი ციკლი. კარგი, ბედნიერი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. რამდენადაც აქ ჩანს, ნახეთ, უნივერსალური ენერგიის სიმბოლოები ჩანს. ეს არის აღმოსავლური ენერგიების სიმბოლოები, ჩოკურეი. ძირითადად ჩოკურეი ჩანს აქ. აი ეს რაღაც სპირალისებურად რომ არ დახვეული, ეს არის აღმოსავლური ენერგიები, რეიკის სიმბოლოა. უნივერსალური ენერგიები გადმოდის თქვენზე. კი ბატონო, და რაღაც ახალი პერიოდი, ახალი კარგი ამბავი, რომელიც აღმევე დროს არის დაკავშირებული სიყვარულთან, ემოციებთან, გრძნობებთან, სიბრძნესთან, გაწონასწორებულობასთან და სამყაროს თანადგომასთან. აქ ეს ისეთი არკანია, რომ წარსულსაც კი აქვს თავისი დადებითი მნიშვნელობა მინიჭებული. რა თქმა უნდა, წარსულსაც მადლობა უნდა ვუთხრათ, იმიტომ რომ ჩვენ წარსული გვასწავლის ბევრ რამეს. ნახოთ, რა მოდის თქვენკენ. მე ველოდები ხოლმე იმ ინფორმაციას, რაც გაგაოცებთ. ნახოთ, აბა, გაოცება, რასაც ქვია გაოცება, ბედნიერების შემოსვლას, იცით როგორ უშლის ხელს თქვენი ემოციური, აი რაც გაქვთ შიგნით, აი ჩამუხტული, ჩაგროვებული, აი ეს მუხტი რაღაცა უარყოფითი ენერგიები, ეს უნდა გამოუშვათ. თუ გინდათ იტირეთ, მოდით იტირეთ. სჯობს რომ იტიროთ, იბღავლოთ, გადით მინდორში, იყვირეთ, დალეწეთ ქვები, ხეებს ნუ დაჩეხავთ ოღონდ.
სიბრაზისგან. ქვები დალეწეთ, ირბინეთ, განიტვირთეთ, განიმუხტეთ, გამოუშვით ორთქლი. გამოუშვით ორთქლი, ეს თქვენ გჭირდებათ, რომ განთავისუფლდეთ. თქვენ ჩანხართ ძალიან სუფთა სულის ადამიანი, ამას შეხედეთ. სუფთა სულის ადამიანი, რომელიც იცით რა ადვილი მოსატყუებელია. აი ძალიან ისეთი ალალი, კეთილი, სამყაროსთან დაახლოვებული. ამარგან სამწუხაროდ სულელი ქვიან. სამწუხაროდ. მაგრამ რა არის იცით? ზედმეტად კეთილი ადამიანი, ალბათ მართლაც სულელია იცით. მაგრამ ყველაზე მიღებულია სამყაროსთვის, იმიტომ რომ სუფთა სული აქვს მას. უბოროტოა, უეშმაკოა. აგრესია არ არის მასში, არ ჩურის ძიება. ეს არის სუფთა სულის ადამიანი და სამწუხაროდ ვეძახით ასეთ ადამიანს სულელს. სინამდვილეში ეს არის სუფთა სულის. ასეთ ადამიანს ძალიან შველი სამყარო. შეიძლება ითქვას, აი ხელის გულზე ატარებს, აი ასე. ამ ადამიანს არ აქვს თავდაცვის უნარი. შეიძლება დაჩაგრონ, გადაუარონ, გადმოუარონ, ადგება ფეხზე, მაინც გაგიღიმებთ. აი ესეთი ადამიანი ხართ თქვენ. არ ვიცი მე ახლა ვინ ბრძანდებით, ვერ გხედავთ მე თქვენ, მაგრამ ეს თქვენზეა საუბარი. გამოუშვით ეს ორთქლი თქვენ კეთილო პატიოსანო ადამიანო, ეს გაღრჩობთ ეს დარდი თქვენ, რომელიც აი აქ ჩანს. აი ნახეთ ცრემლები, რომელიც არის, რომელიც შეგუბებული ადამიანში და გამოსვლა უნდა. გამოუშვით, გამოუშვით. ნახოთ ამ რჩევების მერე როგორ გხედავთ. ძალიან კარგი, უკვე არის ძვრები თქვენ ცხოვრებაში სიკეთისკენ და ეს სიკეთე თქვენ თვითონ უნდა დაიყენოთ, შემოკარგოთ. თქვენ თვითონ უნდა მოიყვანოთ და თქვენ თვითონ უნდა მოიზიდოთ. ეს სიკეთე, ეს კეთილდღეობა, სამყაროს თანადგომა და ასე და ასე შემდეგ. აქ ჩანს წყლის დედოფალი. წყლის დედოფალი ძლიერი ენერგეტიკის შემომშვები, ნახეთ როგორი ენერგიები შემოდის. თქვენ უკვე ხართ აი ამ დონემდე მისული, ამ შეგნებამდე, რომ გაუფრთხილდეთ თქვენს თავს და მიენდოთ სრულიად სამყაროს. მას უყვარხართ თქვენ, ძალიან, ძალიან უყვარხართ. და რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, ეს ყველაფერი თქვენი სულიერი განვითარებისთვის ხდება. და მე ვფიქრობ, რომ თქვენ უკვე ხართ იმ დონეზე, სულიერი განვითარების იმ დონეზე, როცა უნდა მოხდეს რაღაცა რადიკალური ცვლილებები თქვენ ცხოვრებაში. აბა ნახოთ. აი რა ზედაც საუბრობდით, უნდა გაარღვიოთ საზღვრები, უნდა გაარღვიოთ ეს ნეგატივი. და მე გონი ხედავთ, აი ეს ცეცხლის ენები თუ რაღაცა ესეთი პატარა, რომ გულის ფორმები აქვთ, გესმით? გულის. გული, რომელიც იტევს ამდენ დარდს, ის უნდა გამოუშვათ გარეთ. უნდა მოხდეს თქვენში აფეთქება, სულიერი აფეთქება და უნდა განთავისუფლდეთ აი ამ რაღაცა ბორკილებისგან. ბორკილებისგან. იცით რა არის? აუცილებლად ეს არის თქვენი გასაკეთებელი. სხვა ვერავინ ვერ გააკეთებს ამას. თქვენ ცხოვრებაში ჩანს ასეთი ჰარმონიული ურთიერთობა. მე მგონი უკვე დაიძრა პოზიტიური ინფორმაცია, რასაც იმსახურებთ, ეს ინფორმაცია, რომელიც გაგაოცებთ და აი ზუსტად ამაზე ვსაუბრობთ. ჩანს ჰარმონიული ურთიერთობა თქვენ ცხოვრებაში ჩნდება. თქვენი გულის სწორი შეხვედრა საწინააღმდეგო სქესთან ალბათ, ან შეიძლება მეორე მნიშვნელობითაც წავიკითხოთ სიტუაციაში აღმოჩნდებით, უბრალოდ ისეთ სიტუაციაში, სადაც ჰარმონიულად იგრძნობთ თავს. ეს გააჩნია ხოლმე თქვენ როგორ მიიღებთ ამ ინფორმაციას. თუ გინდათ სიტუაციათ მიიღეთ, თუ გინდათ პიროვნებათ მიიღებთ. ეს არის პიროვნება ან სიტუაცია, სადაც თქვენ იგრძნობთ ჰარმონიულად აი ამ სიტუაციაში ან ამ პიროვნებასთან თავს. როგორ გაგრძელდება ახლა ეს მდგომარეობა, ეს სიტუაცია, რას გიმზადებთ, რა მოიჩქარის თქვენკენ, ნახოთ, აბა ნახოთ.
რა მოიჩქარის თქვენკენ. გაჩვენოთ, გაინტერესებთ რომ გაჩვენოთ ხო ახლა ეს რა მოიღო ალბათ ფიქრობთ, ნეტა რა მოიღო გაჩვენოს, კი ბატონო გაჩვენებთ. ეს არის შვიდიანის. ანუ რახეთ რა ხდება, ჩვენ საუბრობდით ორი ადამიანის შეხვედრაზე, ხო? ორი ადამიანის შეხვედრა თავიდან თითქოს გამოიწვევს ეს ურთიერთობა რა ისიც ნამდვილი სახის დამალვას რომელიღაცის მხრიდან ბოლომდე არ იხსნებით თავიდან რაღაც უმღაც აი ესეთი კურსი აი კურს აირჩევთ აი ასეთ ურთიერთობას აირჩევთ უფრო სწორად ნამდვილ სახეს არ გამოაჩენთ ან თქვენ ან ის შეგედეთ იცინით მაშინ როცა არ უნდა გაიცინოთ ან ის გაგიცინებთ მაშინ როცა სულ სხვა რამეს ფიქრობს გესმით აი რაღაც ესეთი სიტუაცია ანუ სიტუაცია აი როგორც მედალს აქვს ორი მხარე ხო ერთი და მეორე წაღმა და უკუღმა წაღმა მხარეს უყურებთ წერია ციფრი ხო მეორე მხარეს არის სხვა რაღაც აი ისია ესეც თქვენ წაღმას უყურებთ თუმცა მეორე მხარეს ვერ ხედავთ ამისათვის საჭირო კიდევ რაღაცა ურთიერთობის გაგრძელება სხვადასხვა სიტუაციაში, სხვადასხვა ატმოსფეროში. ვერ გეტყვით რომ ეს ურთიერთობა იქნება ძალიან ისეთი და შვიდი თქვენთვის, ეს იქნება მღელვარე და სტრესული. არ იქნება მსუბუქი ეს ურთიერთობა თქვენთვის. სანამ რაღაც დამშვიდდება აი ეს გზნობები და სანამ ალბათ კარგად გაიცნობთ, ხო? შვიდიანები ამოვიდა, შვიდიანი პროექცია და შვიდიანი სტრესი. აი ამ შეხვედრასთან დაკავშირებით ისეთი სტრესი ჩანს. უნდა შეცვალოთ აი ეს ურთიერთობის ფორმატი. Ну რაღაცა უფრო სხვანაირად, მე არ გულისხმობ ინტიმს და ძალიან ახლო ურთიერთობას, უბრალოდ სხვანაირადაც შეიძლება გაგება ამ ფორმატის. თუ წინააღმდეგ შემთხვევაში აი ასეთი ორივე ხართ ჩაგეტილი არამჟღავნებთ თქვენს ნამდვილ ხასიათს და ეს შეანელებს თქვენს დაახლოებას, თქვენს ურთიერთობას, უფრო მყარ ურთიერთობას. ძალიან ძნელი როც ადამიანს არ იცნობ და კითხვის ნიშნები ჩნდება. მერე. ნახოთ აბა მომავალი. რა მოაქვს მომავალს თქვენთვის? რა მოაქვს მომავალს თქვენთვის? ნახეთ. ეხლა აქ ჩანს ნახეთ პიროვნება, ეს ალბათ თქვენ ხართ სავარაუდოდ ადამიანი, რომელმაც რაღაც გარკვეულ წარმატებას მიაღწია ცხოვრებაში, მატერიალურ წარმატებას. ასე ვთქვათ, ფუფუნებას. მას არაფერი არ აკლია, ნახეთ. ფეხი ფეხზე აქვს შემოდებული, ფიქრობს და იცით რა არის, ფიქრობს იმაზე, რომ ფულით ყველაფერს იყიდის. ყველაფერს შეძლებს. ფულით არის ყველაფერი შესაძლებელი. სიყვარულსაც კი. ძალიან ცდებით თქვენ ქალბატონო, ბატონო, ძალიან ცდებით სიყვარულს ალბათ ვერ იყიდით, დანარჩენი ყველაფერს. რაც მატერიალურია, ყველაფერს იყიდით. ხოლო რაც გულს ეხება, გულს იმას ვერ იყიდით ფულით. ამიტომ აი აქ უნდა ჩამოყალიბდეთ და კიდევ ერთი რამე გაითვალისწინეთ, რომ აი ასეთი მდგომარეობა აი ასეთი მდგომარეობა ფეხფეხზე შემოდებული მდგომარეობა ზოგადად დიდხანს არ გრძელდება ხოლმე, რამდენადაც ამ დროს ფუძება საქმე, აი ასეთი უღურადღებობით შეიძლება გაფუძდეს საქმე და მოხდეს უკუ როგორ გითხრათ, რეგრესი. სტაგნაცია ძალიან ცუდად მოქმედებს განვითარებაზე. ამიტომ რაღაცა არ გამოგეპაროთ თქვენ თქვენს მატერიალურ სფეროში, თქვენს ფინანსურ სფეროში, რამე არ გამოგეპაროთ. თქვათ, გადახვალთ ერთ რამეზე, ფიქრობთ და ყურადღება არ მოაკლოთ აი ამ ფინანსებს, ფინანსურ თქვენს კარიერულ და სამსახურებრივ საქმიანობას. კარგია, კარგი ცხოვრება, კარგია ფეხი-ფეხზე გადადება და ფუფუნებაში ცხოვრება, მაგრამ სიფხიზლე ყოველთვის უნდა კონდეს. სიფხიზლე არის აუცილებელი განსაკუთრებით როცა ფულთან არის საქმე. ნახოთ ახლა მომავალი თქვენთან მიმართებაში რაღაცა გაქვთ დასახული მიზნად, ინტენსიურად მიდიხართ აი ამ დასახული მიზნისკენ, ფიქრებისკენ.
ეს არის ცეცხლის რაინდი. დასახული გაქვთ რაღაცა, ეს ჩადებული გაქვთ თავში და აი ეს ამას უნდა მიაღწიოთ. ეს ძალიან კარგია. მიზან დასახულობა, მიზან სწრაფულობა მშვენიერია. და ბოლოს და ბოლოს რომ არ გაგვეგზელდეს ახლა ეს საუბარი. უახლოესი დღეებიდან რა არის ის, რაც გაგაოცებთ? რას არ ელოდებით მაგალითად? რას არ ელოდებით და რა მოხდება? აქ ჩანს თქვენი შეყვარებული გული. აქ ჭარბობს მწვანე ფერი და მწვანე არის გულის ფერი, სიყვარულის ფერი. ჩანს თქვენი მარტოობა, ეხლა იმყოფებით მარტო. მეცხრე არკანია და სამყაროს თანადგომის და დახმარების იმედი გაქვთ. აგრეთვე ილუზიაშიც იმყოფებით. მოდით ეს ილუზია გადავაქციოთ ვიზუალიზაციად. ილუზია სხვა და ვიზუალიზაცია სხვა არის. ილუზია, როცა ადამიანი ფიქრობს და უიმედოდ არის. ვიზუალიზაცია კი არის ადამიანი, როცა ფიქრობს და წარმოსახვაში უკვე ხედავს, რომ ის აღსრულდა ის თავისი ოცნება, თავისი მიზნები და უკვე აი მიზნებში ხედავს თავის თავს. აი ესეც წარმოსახვაში ხედავს თავის თავს. და რა თქმა უნდა, იმედით არის. იმედით. პირველისგან განსხვავებით ვიზუალიზაციაში ადამიანი არის იმედით განწყობილი და განშვალული, ხოლო ოცნებაში და ფანტაზიაში კი უიმედოდ. ვნახოთ შემდეგ რა ხდება. საკუთარი თავის რწმენა რატომ არ გაქვთ? ახდენთ შედარებებს. ის ესეთია და თქვენ რატომ არ ახართ ისეთი? გესმით? ის ისეთი რომ არის, ეცადეთ რომ თქვენც ისეთი გახდეთ. ეცადეთ. აქ ამოვიდა არკანი არაფერი. ნახეთ, არაფერი. ეს არის ძალიან მრავალნიშნულოვანი არკანი, როცა ადამიანს სუფთა ფურცელი ეძლევა ცხოვრებაში და სამყარო ეუბნება. აჰა, შენ სუფთა ფურცელი, ჩამოწერე გეგმა და იცხოვრე ამ გეგმის მიხედვით. თქვენ შეგიძლიათ ეს გააკეთოთ. დახუროთ წარსული და ახალი ფურცლიდან დაიწყოთ თქვენი ცხოვრება. ჩამოწერეთ გეგმა, რა როგორ გააკეთოთ და მიყევით იმ გეგმას პრიორიტეტულად. მაგალითად, ჩამოწერეთ პირველ რიგში რა არის თქვენთვის მნიშვნელოვანი, მეორე რიგში რა, მესამე რიგში რა და ასე შემდეგ. აქ ამოვიდა თქვენი ბედნიერება. სამყაროს თანადგომა. ვარსკვლავები, როგორც გახსოვთ, ტაროში არის ბედნიერება და თქვენ ამ ბედნიერებაში. თქვენ სრულად იმსახურებთ ამ ბედნიერებას. ეს ისეთი ინფორმაცია არ არის, რომ გაოცდეთ? გასაოცებელია, ნამდვილად. გასაოცებელი მიხელა ბედნიერება მოდის თქვენკენ. მაგრამ ამას წინ უსწრებს თქვენი აი ეს თქვენი სწორი ნაბიჯები, თქვენი სწორი ნაბიჯები, რომ სწორი ნაბიჯებით გადადგათ და შეაბიჯოთ აი ამ ბედნიერებაში. მომგესმით? რას მოგიტანთ ეს ბედნიერება? ვნახოთ. ისევ იგივე არკანი, ბედნიერების აი ესეთი აფეთქება ხდება. ნახეთ, რამხელა ბედნიერება. ნახეთ, რამხელა ბედნიერება, რომ სიხარულით ამ ადამიანს გორის სახეა ბედნიერებისგან შეხედეთ. ნახეთ, აი ეს ბედნიერება გელოდებათ თქვენ, რომელსაც დამსახურებულად იმსახურებთ სამყაროდან. და ასე დავამთავროთ. მესამე არკანი, შედგა პროგრამა. ეს არის თქვენი პროგრამა, ინფორმაცია, რომელიც გაგაოცებთ დღეს, როცა ადამიანს, რომელსაც აი თქვენ ვინც მიყურებთ ახლა, უიმედოდ ხართ ალბათ, ხო? უიმედოდ ხართ, არაფრის იმედი აღარ გაქვთ, რომ ცხოვრებაში რაღაცა სიკეთე მოხდება თქვენთვის, მაგრამ მოხდება. აი ეს არის თქვენი სიკეთე. ყოველ შემთხვევაში ასე დაინახა უშოძენტა, რომ თქვენი მომდევნო დღეები, მომავლის დღეები ასე დაინახა.
თქვენი ბედნიერება, გარღვევა, აი ეს სიხარულის გამოფრქვევა, სიხარულის სიყვარულის გამოფრქვევა და იმ გრძნობების გამოფრქვევა, რომელიც იყო თქვენში ჩაგუბებული და აი ეს ჩანს უკვე სიბრძნე, მოწიფულობა, დამშვიდება, დაწყნარება, ეს უკვე უფრო შორეული მომავლის კარტია. ეს დამშვიდება, დაწყნარება და კმაყოფილება მიღებული ბედნიერებით. ეს უკვე აი ამ ბედნიერებით მიღებული კმაყოფილება. ეს არ არის მატერიალური ბედნიერება, ეს არის უკვე სულიერი მენტალურ დონეზე მიღებული ბედნიერება. აი ესეთი სამი არკანი ამოვიდა თქვენთვის შემოკარგებო. იყავით ბედნიერად, ჯანმრთელად და ასრულებული იყოს ეს ინფორმაცია თქვენთან მიმართებაში. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. მოწონების ღილაკზე დაკლიკეთ. ეს მადლიერება, მადლი ღვთისა, მადლი სამყაროდან. გამოხატეთ მადლიერება, მადლიერების მიმართ. გესმით, მადლიერება მადლის მიმართ. გამოხატეთ. ეს აუცილებელია, ამას ასმაგად დაგიფასებთ სამყარო ამ ყურადღებას და დაფასებას. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროს მიმართ, ჩემთვისაც როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. გეცოდინებათ რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ, პიროვნების მიმართ ნაბიჯი გადადგათ თუ არა, რა შედეგს გამოიღებს ეს ნაბიჯი, პიროვნებისგან წამოვა თუ არა საპასუხო გრძნობები, ევროპაში წახვიდეთ თუ არა, რა შედეგს გამოიღებს ევროპაში თქვენი ყოფნა და მუშაობა, ასე და ასე შემდეგ. უამრავი შეკითხვა, ხო? ვინც ახლა ტაროს არხზე შემოდის, ყველას რაღაცა პრობლემა აქვს. ყველას აქ, რა ვიცი, იშვიათად რომ ბედნიერი და დალხენილი ადამიანი შემოვიდეს და ტაროს დაუწყოს ესე ყურება. ყველას თქვენ გაქვთ რაღაცა პრობლემა, რაღაცა მოუწესრიგებელი, დაულაგებელი რაღაცა სიტუაცია. აი ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში და რაღაც სიტუაციების გარკვევაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ, შემოკარგებო და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.